გამარჯობა, ამ დღეში გასწავლით როგორ შეიძლება დავამატოთ სხვადასხვა თამაშები დედის ემულატორზე. ანუ რუსეთ შორტს საიტზე, აქ არის 12 თამაში და ავირჩიოთ ნებისმიერ, მაგალითად ავირჩიოთ კონტრა და დავაჯოთ სიერკალა. დავლოდოთ. უკვე გადმოწერილია და ახლა გავხსნათ ეს ფაილი, სადაც გვაქვს ჩვენ ემულატორი. Ახსნათ, შემდეგ games და შემდეგ ახსნათ ეს გადმოწერილი ფაილი, ანუ download-ში და გადავიტანოთ აი აქ. Ну, როგორც ხოთ ეს აქ იყო. ხოდი თამაში ახლა არის 6 ვარსა და ეს 1 დაემატა. Ჩაროთ ახლა. ესე და შემდეგ ფაილ open. Ავირჩიოთ კონტრა. Და როგორც დამატებულია. Მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისთვის, ნახვამდის.